კვირას 19 სექტემბერს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საპატრიარქო ტახტის მოსაყდრემ სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტმა შიომ სხვა სასულიერო პირებთან ერთად საკვირაო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა მრევლს ქადაგებით მიმართა და წირვაზე წაკითხული სახარება განმარტა. სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა ჩვენთან არს ღმერთი. ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო ძმანო და დანო გილოცავ დღევანდელ დღეს კვირა დღეს და გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ოცვაკურთხევას შეგვეწიოს ჩვენ და მთელ საქართველოს მისი დალოცვა დღეს წმინდა სახარებაში წარმოდგენილია იგავი ბოროტ მევენახეებზე რომლებიც აღმოჩნდნენ მოღალატენი. უფალიესო ქრისტე ამიგავს ეთყვის ისრაელის თავრებს და ღვთაურებს. და ყველა იგავს აქ ხოლმე არაერთი განმარტების შრე. პირველი შრე ამის განმარტების, რა თქმა უნდა, ეს არის ისრაელის ისტორია. მაგრამ ეს არ ეხება მარტო ებრაელ ერს, არამედ ყველა ხალხს და საერთოდ კაცობრიობას და ყოველ ადამიანსაც ეხება. ეს არის იგავი ჩვენს უმადურებაზე. მერთის წინაშე იმ სიყვარულის გამო იმ სიყვარულის სანაცვლოდ იმ სასწაულების სანაცვლოდ იმ სიკეთის სანაცვლოდ რასაც უფალი გვიკეთებს ჩვენ და გაუკეთებია ჩვენს გულქვაობაზე ჩვენს უგრძნობელობაზე ჩვენს უმადურებაზე რასაც ჩვენ ვიჩენთ იმიტომ რომ ფიქრობთ უფრო ჩვენს თავზე ვიდრე იმაზე თუ რა უხარია ღმერთს თუ რა სურს ღმერთს და უფრო ნაკლებად კიდევ ვფიქრობთ მოყვასზე ეს მევენახეები უარს ამბობენ რომ ვენახის პატრონს ბატონს ფლობელს დაუბრუნონ მისცენ ნაყოფი და ეს პატრონი აგზავნის თავის მსახურებს რომ ეს ნაყოფი წამოიღონ მაგრამ ზოგ მათგანს სემენ, ზოგს ქვით ჩაქოლავენ, ზოგს კიდე კლავენ. ბოლოს ის თავის შვილს აგზავნის, თავის ძეს, იმ იმედით რომ შვილის შერცხვებათ, მაგრამ შვილის მოკვდინებასაც გადაწყვეტენ. აი ესეთი იგავია. იგავია იმაზე რომ ღმერთმა შექმნა ეს სამყარო. გარეშე ზღუდა აქ არის აქ შესანიშნავად მოყვანილი რომ ზღუდე შემოავლო, საწნახელიც იქ გამზადა და ასე შემდეგ. აი ეს ზღუდე არის უფლის განგებულება, მისი მფარველობა, მისი მართველობა და ასე შემდეგ და შექმნა ეს სამყარო იმისთვის რომ იყოს სამეფო სიყვარულის, სამეფო სიხარულის, ურთიერთობის და რწმენის. მაგრამ ჩვენ ვიცით რას დაამსგავსეს ადამიანებმა და ჩვენ შეიძლება ჩვენ თავსაც მივაწეროთ ეს რას დავამსგავსეთ ჩვენ აი ეს კეთილი ვენახი უფლის მიერ ბოძებული სამყარო რას დაემსგავსა დღეს ეს არის ადგილი სადაც სიცოცხლე გახდა უკვე სახიფათო და საშიში იღრება სისხლი და ადგილი აქვს ისეთ საქციელებს, ისეთ სისასტიკეებს, ისეთ არაადამიანობას. და აი ამ ყველაფერზე ჩვენ ეს იგავი მოგვითხრობს, რომ საუკუნეების განმავლობაში უფალი აგზავნიდა თავის მოციქულებს, წინასწარმეტყველებს, პატრიარქებს, მოციქულებს, იოანე ნათლისმცემელს და სხვებს, წმინდა მამებს, ისინი გვახსენებდნენ ჩვენ, რომ სიყვარულისთვის არის ეს ყველაფერი შექმნილი. მაგრამ ზუსტად როგორც იგავშია, ზოგი სცემეს, ზოგი ქვით ჩაქოლეს, ზოგს არ დაუჯერეს, ზოგი მოკლეს. ეს შეიძლება ისე ვიმეორებ ჩვენ თავსაც მივაწეროთ, იმიტომ რომ აქ არ არის მარტო ებრაელებზე საუბარი, არამედ ყველაფერი, რაც ჩვენ მოცემული გვაქვს ამ ცხოვრებაში. ჩვენი ოჯახიც, ეს იქნება მსოფლიო მასშტაბით თუ ერის მასშტაბით თუ ჩვენი პირადული მასშტაბით, ეს ყველაფერი ამას ეხება.
ჩვენი ოჯახიც, ჩვენი შვილებიც, ჩვენი ინტელექტიც, გონებაც, სულიც, გულიც, ყველაფერი, ეს არის ის ვენახი, რომელიც ჩვენ უფალმა გვიბოძა და რომლისგანაც ნაყოფს ელოდება ჩვენგან. რით პასუხობთ ჩვენ? განა მადლიერებით პასუხობთ? შეიძლება ზოგჯერ აი სიტყვიერად რაღაცა წამოგცდეს, მაგრამ ამით შემოიფარგლებით ხოლმე, იმიტომ რომ ვიმეორებ, რომ ადამიანი ფიქრობს უფრო იმაზე, რომ თვითონ უნდა დაადგინოს, რა არის კარგი და რა არის ცუდი, რა არის კეთილი და რა არის ბოროტი და რა არის მისაღები და რა არა. და არა ის, რასაც თვლის ესეთად ღმერთი. დუფალი კითხავს ჯერ, რომ და როგორ ფიქრობთ თქვენო, რას უზამსო ეს ვენახის პატრონი აი ამ ბოროტმე ვენახეებს ამ ყველაფრის შემდეგ? ისინი პასუხობენ: ბოროტნი იგი ბოროტად წარწმიდენ, ანუ სიკვდილით დასჯისო, მოკლავსო მათ. ხოლო ვენახს კიდევ წაართმევს ამათ და მისცემს სხვა მევენახეებს. და შემდეგ თვითონ უფალი იესო ქრისტე განმარტავს და ამბობს ეს ცნობილ სიტყვებს: ლოდი რომელ შეურაცხყვეს მაშენებელთა, ქვაკუთხედ ლოდად იქნა. თქვენ იცით, ქვაკუთხედი ლოდი რას ნიშნავს? აი კედლებს რო აერთიანებს საძირკველში, აი მთავარი ლოდი ეს არის, თავკიდური ლოდი. ლოდი რომელ შეურაცხყვეს მაშენებელთა, ესე იქნა თავკიდეთა, უფლისამიერ იყო ესე და არ საკურელ წინაშე თვალთა ჩვენთა. და სხვაგან არ ამბობს კიდევ, რომ ვინცო ამ ლოდს დაეცემაო, ის დაიმტრევაო, ხოლო ვისაც ეს ლოდი დაეცემაო, ის დაიღუპებაო. ანუ თავად უფალი განმარტავს, ამიგავს და ვის გულისხმობს ამ ლოდში? ვინ არის ამ ვენახის პატრონი? თავად უფალი იესო ქრისტე. თვითონ გულისხმობს თავის თავს, რომ ვინც ამ ლოდს დაეჯახება, რომ ის დაიმსხვრეო, ვისაც ეს ვისაც დაეცემა, ის დაიღუპება. იმიტომ რომ ადამიანებს ხშირად გონიათ, როდესაც აღწევენ გარკვეულ ძლევამოსილებას, ძალაუფლებას, თუ სამეცნიერო თუ ტექნოლოგიურ მიღწევებს, რომ შეუძლიათ ყველაფერი მართონ, მთელი სამყარო, რომ ყველაფერი მათ, ჩვენს ფიქრობთ ესე, რომ ჩვენია ყველაფერია, ჩვენ ხლობთ, ჩვენ ვართ ბატონ პატრონი და გვავიწყდება ჩვენ, რომ ჩვენ მხოლოდ მუშაკები ვართ, ღმერთის მიერ დადგენილი მუშაკები, როგორც აი სახლის მართველები, დროებით. რაც არ უნდა დიდ თანამდებობას მიაღწიოს ადამიანმა, საეროს, საეკლესიოს არ აქვს მნიშვნელობა, იგი მაინც არის მუშაკი, ღვთისგან დადგენილი და არა ბატონ პატრონი. და ეს წინასწარმეტყველები, ეს აღგზავნილები, რომელზეც დღეს უფალი საუბრობს, ეგენი ამას გვახსენებდნენ ჩვენ, რომ შენ არ ხარ ბატონი ამ ყველაფრის, ეს უნდა გახსოვდეს. და ამიტომაც კლავდნენ მათ. და დღესაც ხედავთ ჩვენ ეს ყველაფერი გრძელდება. და თუ ადამიანი ამას გააცნობიერებს, რომ ის რაოდენ დიდი ღირსება რა, როდესაც შენ ხარ არა უბრალოდ მუშაკი, არამედ თანამუშაკად ხდის ღმერთი შენ თავის შესანიშნავ ვენახში დაგადგინე. როდესაც ჩვენ ამას გავაცნობიერებთ, ვაცნობიერებთ უკვე პასუხის მგებლობას ღმერთის წინაშეც და ადამიანების წინაშეც. და მრავალი პრობლემა ასეთ შემთხვევაში, რომელიც სოფლიოს წინაშე დგას, რომელიც თუნდაც ჩვენი ერის წინაშე დგას, როგორც აი სიმსივნე ისე მოდებულია, ეს ყველაფერი მოგვარდება, თუ ამ აზროვნებას ჩვენ შევიცვლით ისე, როგორც არის ნათქვამი ამ სახარებაში. აი ამაზე გვაფიქრებ ძვირფასოს მებოდადებო დღეს უფალი იესო ქრისტე თავის სახარებით. და ჩვენ უნდა დავსვათ ეს შეკითხვები: მე ხომ არა ვარ ის ბოროტი მევენახი, მეც ხომ არა ვარ ადამიანი, რომელიც როდესაც ჩემთან მოდის იესო, ჩემ ცხოვრებაში შემოდის იესო ქრისტე, რომ ეს ნაყოფი მომთხოვოს მე, ამ ვენახის ნაყოფი, როგორც კეთილი ღვინო, არა უფალი თავად ამბობს, მე ვარ ვენახი, ჭეშმარიტი, გახსოვთ, თავის თავსაც ვენახს ადარებს. და ჩვენ უარს ვეუბნებით, რომ არა უფალ, წადი ჩემი, წადი ჩემი ცხოვრები, როგორც ესენი ვიშორებთ, უარს ვეუბნებით. აი ეს კითხვა უნდა დავსვათ ჩვენ დღეს. და ასევე შემდეგი შეკითხვა: სად არის ჩემი მადლიერება ღვთის მიმართ? გამოხატავ მე ამ, ვავლენ მე ამ მადლიერებას? მხოლოდ სიტყვით ვავლენ, თუ ჩემი საქმითაც და ჩემი ცხოვრებითაც ვავლენ თუ არ ვავლენ აი ამ მადლიერებას? და ამრიგად ძვირფასოც მებოდადებო, დღეს ჩვენ შეიძლება დავიწყოთ ახლიდან ცხოვრება, როგორც ყოველთვის, მოვინანიოთ,
ვეცადოთ ახლიდან დავიწყოთ ცხოვრება, რომ აი ესეთი კეთილი მევენახეები გავხდეთ და გამოავლინოთ ჩვენი მადლიერება. Და რას ნიშნავს მადლიერება? ეს ნიშნავს, რომ სიხარული მიანიჭო ღმერთს, გაახარო უფალო შენი ქცევით, შენი აზროვნებით, შენი ცხოვრებით და ასევე გაახარო მოყვასი და გამოვიღოთ კეთილი ნაყოფი იმისგან, რაც დღეს ჩვენ სახარებაში მოვისმინეთ უფალი ჩვენი იესო ქრისტეს მიერ, რომლის არს დიდება, პატივი და თაყვანისცემა უკუნისამდე. ამინ.